მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, საქართველოს რადიოს პირდაპირ ეთერში და ასევე საქართველოს პირველი არხის Facebook და web გვერდზე ვიწყებთ ახალ გადაცემას. ეს არის ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. დღეს, როცა მთელი კაცობრიობა და თითოეული ჩვენგანი მოწოდებულია დარჩეთ სახლში, ვიყოთ იზოლაციაში და ვიზრუნოთ საკუთარ და გარშემო მყოფთა ჯანმრთელობაზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ერთმანეთის ფსიქოლოგიური მხარდაჭერა, ყოველდღიურ გამოწვევებთან გამკლავება, ემოციების მართვა და ახალ რეალობასთან ადაპტაცია. Როგორ დავძლიოთ შფოთვა, გაღიზიანება, უარყოფითი განცდები, ურთიერთობის სირთულეები და სხვა თქვენთვის აქტუალური საკითხები ახალ სატელევიზიო პროექტში ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. გვისმინეთ დღეიდან ყოველ დღე საღამოს 7 საათზე საქართველოს რადიოს ეთერში და გვიყურეთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე 1TVG, ასევე Facebook და YouTube არხებზე. გაიარეთ ფსიქოლოგიური კონსულტაცია სახლიდან გაუსვლელად, დაგვირეკეთ ნომრებზე 2-40-91-92 და 2-40-92-92. Პირდაპირ ეთერში მიიღეთ პრაქტიკული რეკომენდაციები და დაგვიმეგობრდით Facebook გვერდზე ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ალბათ ყველაზე აქტუალური, თითოეული ჩვენგანისთვის უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხი, შფოთვა, რომელიც თან სდევს დღევანდელ ვითარებას, იმ კრიტიკულ სიტუაციას, რომელიც თითოეულ ოჯახში გარკვეული განცდების, გარკვეული ემოციური სირთულეების, ზოგჯერ გაუწონასწორებლობის წინაპირობაც რჩება. თითოეულ ადამიანს აქვს თავის საზრუნავი, საფიქრალი, გარკვეული საფრთხეების განცდა, რომელიც მომავალს უკავშირდება და სწორედ ასეთ დროს შეიძლება განვითდეთ შფოთვას, აფორიაქებას, ვერ პოულობდეთ ადგილს და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან გვიშლის ხელს სრულფასოვან ფუნქციონირებაში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვართ მოწოდებულნი ვიყოთ თვითიზოლაციაში. დავიცვათ მაქსიმალურად არამხოლოდ ჩვენი პირადი ჯანმრთელობა, არამედ ვიზრუნოთ ჩვენს მოყვასზე, ვიზრუნოთ ირგლიუ მყოფებზე და გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას. Როდესაც ჩვენ ვზრუნავთ ჯანმრთელობაზე, ეს პირდაპირ კავშირში და უშუალო, ასე ვთქვათ, მიმართებაშია ასევე ჩვენ ფსიქიკურ თუ მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნვის თემასთან, ვიდაიდან თითოეული ჩვენგანი, ჩვენი ორგანიზმი არის ფსიქოფიზიკური მთლიანობა და მაშინ, როდესაც ჩვენ ემოციურად ვერ ვგრძნობთ თავს კარგად, როდესაც ვართ აფორიაქებული შფოთვით მდგომარეობაში, როდესაც გვიჭირს, ასე ვთქვათ, ადგილის პოვნა და აი ამ აგზნების ფონზე აღარ ვიცით რა გამოსავალი მოვძებნოთ, გარკვეული ჩიხის განცდა კი გვეუფლება და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩვენს ფიზიკურ შეგრძნებებზეც აისახება და აი დღევანდელ დღეს ხშირად ვისმენთ, რომ აი არსებული ინფორმაციული, ასე ვთქვათ, ექსპანსიის ვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ ნახევარსაათში სისტემურად გვაქვს გარკვეული ინფორმაციის მიღების თავისუფალი არჩევანი, მაგრამ ყველა ჯანდაცვის ორგანიზაცია, რომელიც ჩვენზე ზრუნავს, მოგვიწოდოს მაქსიმუმ დღეში ორჯერ მოვისმინოთ ეს ინფორმაცია. ოპტიმალური არის დღეში ერთხელ მივიღოთ ის ინფორმაცია, რომელიც მოგცემს საშუალებას, რაც ჩვენს ხელთ არის, რა შესაძლებლობებსაც ჩვენ ფლობთ, გამოვიყენოთ ეს გონივრული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღებაში, გადავდგათ გონივრული ნაბიჯები იმისთვის, რომ დავიცვათ თავი პანდემიისგან. მე მანი
აღინიშნებენ, რომ უკვე არის ზარი ეთერში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თითოეულ თქვენგანს შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად მიიღოთ პრაქტიკული ფსიქოლოგიური რეკომენდაციები, დაგვირეკეთ 2-40-91-92, ასევე 2-40-92-92 და დაგვისვით თქვენთვის აქტუალური საკითხები, რათა მოგვეცეს საშუალება გაგიზიაროთ ფსიქოლოგიის და ფსიქოთერაპიის ის სამეცნიერო ცოდნა, რომელიც დაგვეხმარება დღეს მაქსიმალურად ვიყოთ კარგად შინაგანად და ვიზრუნოთ ჩვენს თავზე და ჩვენს გარშემო მყოფებზე. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. მოგესალმებით, ხალხთან თეა, მოგესალმები რადიო მსმენელს. ასეთი კითხვა მაქვს, თვითონ შფოთის დროს აი მთელი სხეული მიბუჟდება და ვიწყებ დიდი რაოდენობით საკვების მიღებას. და თან მეუფლება მარტოსულობის განცდა და საკუთარ თავზე გაბრაზებული თავს ვარიდებ სხვა ადამიანებთან ურთიერთობას. ეს ყველაფერი მარტოსულობის განცდას უფრო მიმძაფრებს და უფრო შფოთში მაგდებს და გთხოვთ რა მირჩიოთ, ეკნება როგორ გაუმკლავდი ამ სიტუაციას და როგორ დავახციოთ თავი ამ ვითარებას. დიდი მადლობა ზარისთვის. საქმე იმაშია, რომ ნამდვილად, როგორც შესავალში აღნიშნეთ, ამ შფოთვით მდგომარეობას ახლავს კონკრეტული ფიზიკური სიმპტომები, რომელიც საკმაოდ დისკომფორტულად განიცდება. პირველ რიგში, როდესაც გრძნობთ, რომ იწყება აი ეს შინაგანი აგზნების, აფორიაქების მდგომარეობა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება მიაპყროთ სუნთქვას. ვინაიდან, როდესაც ჩვენ ვიძაბებით, აი ეს დაძაბული ვითარება სუნთქვის შეკავებას იწვევს. ეს აბსოლუტურად უნებლიეთ ხდება, ჩვენ სრულიად უკონტროლოდ შეიძლება საერთოდ შევწყვიტოთ სუნთქვა, ან ძალიან ნაკლები რაოდენობით მივაწოდოთ თავის ტვინს ჟანგბადი. და აი როდესაც ხდება სუნთქვის შეკავება და ჟანგბადი საკმარისი რაოდენობით აღარ მიეწოდება თავის ტვინს, ამ დროს ხდება სხეულებრივი ისეთი შეგრძნებების გამოვლინება, რომელიც თავისთავად ხშირად გაუსაძლის მდგომარეობაში ამყოფებს ადამიანს და აი ის რაც თქვენ აღწერეთ ამ შემთხვევაში ტიპიური არის შფოთვითი მდგომარეობის თანხლები ფიზიკური თუ როგორც ვამბობთ სომატური სიმპტომის სახით. ამიტომ მოდით შევთანხმდეთ თქვენს და ნებისმიერი ჩვენი მაყურებელი თუ მსმენელი, რომელსაც დროდადრო შეიძლება ჰქონდეს გარკვეული შფოთვის, ასე ვთქვათ, გამოვლინება, მივეხმაროთ ჩვენ თავს მომენტალურად, კონცენტრირდეთ სწორი სუნთქვის რეჟიმზე. ცხვირით უნდა მოხდეს ჰაერის შესუნთქვა და პირით ჰაერის გამოსუნთქვა. ისევ ცხვირით შესუნთქვა, პირით გამოსუნთქვა. და აი ეს ჟანგბადის ცირკულაცია, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ თავის ტვინს საკმარისი ჟანგბადი მივაწოდოთ და პირის ამოსუნთქვის შემთხვევაში განვიტვირთოთ იმ შინაგანი დაძაბულობისგან, რომელიც ხშირად ჩვეულებრივ ყოფაში ამოხრის სახით ვლინდება ხოლმე, ხო? ადამიანი აბსოლუტურად უნებლიეთ, აბსოლუტურად ეს ინტუიციური მიგნება არის, რომ როდესაც ჩვენ რაღაცა გვდრგუნავს, გვაწუხებს, გვაშფოთებს, ამოვისუნთქავთ ხოლმე და ჰაერის ამოსუნთქვით გამოვაყოლებთ ამ შინაგან დისკომფორტს და აი პირით გამოსუნთქვა ამ შემთხვევაში ამიტომ არის მნიშვნელოვანი. ასევე რეკომენდირებულია, რომ ვთქვათ, ხსნათ ფანჯარა, შემოუშვათ ჟანგბადი, გამოძრავდეთ ასეთ დროს, იმიტომ რომ სისხლის ცირკულაციაც უკეთესი იქნება ორგანიზმში და დავაკვირდეთ, რომ აი ამ სუნთქვის ციკლის ფონზე, რასაც ახლა მე აღწერ, ცხვირით შესუნთქვა და პირით გამოსუნთქვა, მოვახერხოთ მაქსიმალურად სხეულის რელაქსაცია, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც საკითხმა დაგვძაბა. მე მექნება დღეს საუბარი აი რა ფენომენია, როგორ ვლინდება ეს შფოთვა ჩვენს, ასე ვთქვათ, ცნობიერებაში, რა პროცესები იციანს თავს, რომელიც შემდგომში უკვე ასეთ ფიზიკურ რეაქციებს აღძრავს და ძალიან მძიმე ხშირ შემთხვევაში დისკომფორტის სახით ვლინდება ხოლმე. ამიტომ პირველ რიგში ვეცადოთ,
შევქმნათ ფონი რელაქსაციის და სწორედ ეს სუნთქვის რეჟიმი მოგცემს საშუალებას, რომ გავთავისუფლდეთ ამ დაძაბულობისგან. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია კონცენტრირდეთ შეგრძნებებზე და დარწმუნდეთ, რომ აი ამ სუნთქვის ფონზე თქვენი სხეული თავისუფლდება დაძაბულობისგან. როდესაც თქვენ იგრძნობთ, რომ უკვე მოახერხეთ ფიზიკურად აი ამ რელაქსაციის მდგომარეობის მიღწევა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეხვიდეთ საკუთარ თავთან დიალოგში. ანუ დაუსვით თქვენ თავს კითხვა ამ შემთხვევაში, რა არის, რაც თქვენ გჭირდებათ, რა არის, რაც თქვენ გესაჭიროებათ. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ თქვენს ჩართვაში, როგორც ჩანს, გარკვეულად გესაჭიროებათ ადამიანებთან კონტაქტი, ვინაიდან მარტოობის განცდა გეუფლებათ და ხშირად საპირისპიროდ იწყება ხოლმე ქმედება. ანუ როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ნაცვლად იმისა, რომ რაც საჭიროება, ის ნაბიჯი გადადგას ადამიანმა პირიქით ამის საპირისპირო ეგრეთ წოდებულ რევერსიულ ქმედებას ახორციელებს და ჩაკეტვა, როგორც თქვენ ეს სიტყვა მოიხსენიეთ და მე დამამახსოვრდა, ჩაკეტვას ახდენთ ნაცვლად იმისა, რომ გაიხსნათ და მე მესმის, რომ შესაძლებელია რაღაც ფსიქოლოგიური ფაქტორებია, რაც თქვენ გიბიძგებთ ამ დროს ჩაიკეტოთ ნაცვლად იმისა, რომ ის, რასაც გთხოვს თქვენი შინაგანი ხმა, იმის უზრუნველყოფა განახორციელოთ. მაგრამ მოდით ეცადეთ რელაქსაციის ფონზე, რასაც გრძნობთ როგორც დისკომფორტს და ამ შემთხვევაში თუ ეს მარტოობის განცდა და როგორც თქვენ ბრძანეთ მარტო სულად გრძნობთ თავს, მას გაუწოდეთ, გაიწოდეთ ასე ვთქვათ, დახმარების ხელი, მეტაფორულად ხმარობ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ გამოთქმას დაეკონტაქტეთ თქვენთვის იმ წუთს, ვინც კი შეიძლება ყველაზე პოზიტიური კონტაქტის ობიექტი იყოს. ანუ დაეკონტაქტეთ თქვენთვის ყველაზე სასიამოვნო, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში სასიამოვნო ადამიანებს. დაურეკეთ, შედით ონლაინ კონტაქტში. ჩვენ ხომ დღეს პრინციპში მთელი სამყარო ვართ ონლაინ კომუნიკაციის რეჟიმზე გადასულები და უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები და მე ასევე დღეს ვეცდები მაქსიმალურად გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება, როგორ მოვემართოთ იმ რესურსების აქტივაციაზე, იმ შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოყენებაზე, რომელიც მოგცემს საშუალებას ვიზრუნოთ ჩვენს მდგომარეობაზე და მაქსიმალურად ვიყოთ ორიენტირებული, პოზიტიური ემოციური ფონი შევიქმნათ. მე მანიშნავენ, რომ კიდევ გვაქვს ზარი, მიხარია, რომ აქტიურობთ და ისარგებლეთ ამ შემთხვევით. ახლა გისმენთ თქვენ ეთერში ხართ და ყურადღებით მოვისმენთ თქვენ შეკითხვას. მოგესალმებით, ქალბატონო დიაპატივისემით, დიდი მადლობა თქვენს და საზოგადოებრივი არხის ხელმძღვანელობასაც, რომ ეს ოდესაჭირო პროექტი დაიწყო და მე ესე იგი კითხვაც მექნებოდა და ასაც კითხოდით. ანუ ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად, რომ დავიცოთ ეს საზრუნველყოფა მდგომარეობის გამომდინარე ეს ყველაფერი, რაც საჭიროა, კომენდანტის საათის და ყველაფერი, და ვიყენებთ კიდეც, რაც გაგვაჩნია მწირი ცოდნა, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიის, რაც საგუბითხავს უზნაძე იქნება, ეს პიაჟე იქნება, თუ გერშტალტი, თუ ბიჰევიორიზმი. თლათ მწირიც არ გამოგდეთ თქვენი ჩამონათვალიდან გამომდინარე. თლათ მწირი ცოდნაც არ გამოდის, გიეხ, ძალიან კარგი. ნუ რა, ყოველ შემთხვევაში რაღაც გადაგვივლია თვალით, თუნდაც ლიტვაკის ფსიქოლოგიურ ვამპირიზმისთვის, აი ამას მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გამოვიყენო ფსიქოლოგიური მდგრადობისთვის და შეძლების დაგვარად ბევრ რაღაცას ვაკეთებ, იგივე ნუ ისე და სპორტულად ცხოვრობდი და არ ვეწევი, არ ვსვამ და მითუმეტეს ახლა კიდე რაღაც რაღაცებს ვაკეთებ, მარილი და ის საერთოდ გამორიცხული მაქვს შაქარი და ნუ ჯანმრთელობას ესე თუ ზრუნავ ჯანსაღ ცხოვრებაზე და ახლა კითხვა, კითხვა ძალიან სამწუხარო ის გა ის გაჟღერდა, ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ფრანგული კლუბის საფეხბურთო კლუბის რეიმში სტავარმა ექიმა კორონიდან ზუსტად წერილის დატოვა, მოიკლა მაგეთან გამომდინარე თავის 60 წლის კაცმა ჩარმაგმა, ისეთმა ბევრ ამის გააკეთებდა კიდევ თავისი გუნდისთვის და მთელი საფრანგეთის ფეხბურთისთვისაც და მეუღლეს მიუტანა და ოჯახში გააქცევა და ვერ გაუძლებს იქ ყურად, ეხლა წარმოიდგინე ჩვეულებრივი მოკვდავთათვის ეს რა არის და ამიტომ მე როგორ ვერ გაუძელი გეტყვით და როგორ შეაფასებ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი ეს აზრი. გავედი სოფელში, თუ შეიძლება რომ აი რა შეიძლება მოკლედ ბრძანოთ, იმიტომ რომ მე მანიშნებე რომ ხაზზე ადამიანებია ვისაც ჭირდებათ გარკვეული დახმარება.
ეხმარება და ამ ხრივ შეიძლება თქვენი გამოცდილებაც იყოს, რა თქმა უნდა, სასარგებლო ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. Сул ერთსოჩი რო ჩავედი. აი გავედი სოფელში დავარღვიე ეს აგიკეთე საგანგებო მდგომარეობის კომენდანტის არის წავიყვანეთ ზაღლი ტყეში ტელეგრამე უსეგი უსმენდი ესე იგი ოპერებს ასე შემდეგ ყვიროდი მონოლოგებს კითხულობდი იმიდან ხომ იყვით ან საკმაოდ თეატრალური და არანაკლებები ვართ ვიდრე თქვა ფრანგები და იტალიელები ვერ გაუძელი ამას ამან იმხელა შვება მომგვარა თუმცა რა თქმა უნდა თითქმის კრიმინალის დონეა ხომ იყვით რასაც ვამბობთ კი თქვენ კითხვა თუ გექნება ძალიან კარგია რო თქვენ რა თქმა უნდა როგორ გადავლახო ეს რომ ამის სურვილი მეორე თარ გამიშდეს, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ თელი თქვა გაგძელდეს და თქვენ ახევარ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ რიგში თქვენს უკვე გაზიარებულ გამოცდილებაზე გავამახვილებ ყურადღებას, ვინაიდან ნახეთ ბატონო, ჩვენ ვეყრდნობით ჩვენს გამოცდილებას და ის რაც უკვე გვაქვს, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში, რაც განგვიხორციელებია, ეს არის ჩვენი საყრდენი და შემდგომში რა თქმა უნდა ვამდიდრებთ, ასე ვთქვათ, ვაფართოებთ ჩვენ გამოცდილების საზ ღურებს და ამიტომ მოდით დავეყნოთ იმაზე რაც თქვენ უკვე გაგვიზიარეთ. რადგან თქვენ ახსენეთ რომ თქვენ მაგალითად ოპერებს უსმენდით, გარკვეულ რაღაც კითხულობდით მონოლოგებს, ანუ რაღაც ეთყობა თეატრალურ დრამას, როგორც ჩანს გარკვეულ ასე ვთქვათ პატივცემთ და მნიშვნელოვნად იყენებთ ვთქვათ თქვენი თავისუფალი დროის პირობებში. ანუ ნახეთ მე აი ამ თქვენს მიერ მოყვანილ მაგალითებს ახლა განვაზოგადებ და მოგახსენებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ კრიზისულ სიტუაციაში და დღეს კი ეს კრიზისი თვალსაჩინოდ გლობალური კრიზისის სახით გვაქვს დავეყრდნოთ ჩვენთვის საინტერესო, ჩვენთვის მიმზიდველი, ჩვენთვის რაღაც სულიერი საზრდოს მომნიჭებელ ისეთ გამოცდილებებს, რომელიც ნამდვილად შეიძლება გამოვიყენოთ და შეიძლება გარკვეულად თუ კი ადამიანი დათრგუნულ თუ შფოთვის მდგომარეობაშია, იმ წამს შესაძლებელია, როგორც აქტუალური მოთხოვნილება არ კონდეს, აი ჩაუკვირდეს თავის თავს, რომ აი ვთქვათ რას მოვისმენდი ეხლა, ან რას წავიკითხავდი, ან რას უყურებდი, ან რას გავაკეთებდი ეხლა, რომ მე შინაგანად რაღაც პოზიტიური ემოცია შემოვიტანო ჩემ თავში. შეიძლება ამ დროს აი ნამდვილად იმ მომენტში, კრიტიკულ მომენტში ვერ იპოვნოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე გამოცდილება, რომელსაც როგორც მოგახსენეთ, ვეყრდნობით და ჩვენ შეგვიძლია მოვსინჯოთ სხვადასხვა ვარიანტები. ჩვენ ვიცით რა არის, რაც არაკრიტიკულ ვითარებაში თავისუფალი დროის პირობებში ქსიამოვნებს და მოდით პირდაპირ თქვათ, რომ ის რაც ჩვენ ზოგადად ქსიამოვნებს, ის რის მიმართაც ჩვენ ინტერესი გვაქვს, ის რაც ჩვენ სულიერ საზრდოს გვანიჭებს, შეგვიძლია ამ დროს მივმართოთ, მოვსინჯოთ, როგორც აი შეიძლება მოვიტანა ესეთ ძალიან მარტივ მაგალითს, რომელიც გაგიადულებთ კიდე მიხვდეთ, როგორ შეიძლება ამ დროს თვით დახმარების მიღება. ნახეთ, შეიძლება ადამიანს საერთოდ არ შიოდეს, არ კონდეს კვების მოთხოვნილება. არადა საჭირო იყოს, იმიტომ რომ საჭიროა ორგანიზმ ჭირდება ენერგიის წყარო. და ნახეთ, რა შვება ადამიანი ამ დროს, სხვადასხვა კერძებს ან სხვადასხვა პროდუქტებს სინჯავს, გემოსუსინჯავს და იმ მომენტში, ანუ მოცემულ მომენტში ჩართულობით აკვირდება ორგანიზმს, რომ აი რას კარნახობს, რომელი შეიძლება მან მიიღოს და გაითავისოს ამ შემთხვევაში როგორც მისი ენერგიის წყარო. აი ასე უნდა მოვსინჯოთ სხვადასხვა ჩვენთვის პოზიტიური შესაძლებლობების მომნიჭებელი სულიერი საზრდო და დავეხმაროთ ამ ხრივ ჩვენ თავს, რომ პოზიტიური ემოციური ფონი ვიქონიოთ. მე მანიშნებ ზარი გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ თითოეულ ზარზე პასუხი ასევე მოგცემს შევსება გაფართოების საშუალებას იმ პრაქტიკული რეკომენდაციის მიღების თვალსაზრისში, რომელიც გამოგვადგება ამ შემთხვევაში. გისმენთ ყურადღებით. ალო. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, ქალბატონაცია. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ძროული ინიციატივისთვის. შეკითხვა მაქვს შემდეგი, ჩემ შვილთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო დროს ძალიან ხშირად შფოთავს. სამს უამრავ შეკითხვას ვირუსთან დაკავშირებით, სულ ინტერესდება, როდის დამთავრდება ეს მდგომარეობა, როდის გავალთ გარეთ,
და უამრავ ინტერპრეტაცია აქვს თვითონაც ვცდილობთ რომ ვაწოდო რაღაცნაირად როგორც შემიძლია ინფორმაცია როგორც მისი აღქმა მოითხოვს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ გვირჩიოთ როგორ გაუმკლავდეთ ფოთვას ბავშვებთან როგორ აი ამ სიტუაციაში როგორ შეიძლება რომ ბავშვებთან მიმართებაში სწორად მოვიქცეთ როგორც ფიქრობთ დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვანი ზარისთვის, იმიტომ რომ განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვები არიან ახლა ყველაზე ამხრივ ჩვენი მზრუნველობის ობიექტები, იმიტომ რომ იგივე სასკოლო ასაკში, იგივე საქართველოს ტელემაუწყებლობას აქვს არაჩვეულებრივი ონლაინ სკოლა, ჩართულები არიან ბავშვები ონლაინ სწავლებაში, ისეთად სკოლებში და ტელევიზიითაც. სტუდენტებზე ხომ არაფერს ვიტყვი, მათ აქვთ ასევე ონლაინ ლექციები და უამრავი საშუალება ინტერნეტ კომუნიკაციების, რაც ვთქვათ, თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე და სოციალურ ქსელებში ჩართვის მეშვეობით კონტაქტებს გააქტიურებენ და არ მოიწყენენ ამ მხრივ და არ მისცემენ საშუალებას, ვთქვათ, ნეგატიურ ემოციებს მიეცეთ გასაქანი, მაგრამ აი პატარები, განსაკუთრებით სკოლანდელი ასაკი, რომლებიც შეიძლება ვთქვათ, რომ ბაღის ასაკის ბავშვები არიან, განსაკუთრებით უჭირთ ახლა, იმიტომ რომ ისინი არ არიან თავიანთ თანატოლებთან. ისინი ვერ თამაშობენ ისე, როგორც ყოველდღიურობაში იყვნენ ამას მიჩვეული. აი ამიტომ ჩვენ დასრულებს გვჭირდება განსაკუთრებით გავამახვილოთ ყურადღება სწორედ მათთვის საინტერესო თამაშების შეთავაზებაზე. ვკითხოთ მას, ვთქვათ, ამ წუთში შეიძლება თამაშიც არ უნდა და ბავშვს უნდა ჩვენთან საუბარი. და როდესაც ბავშვი სვამს, კითხავს, რომ აი როდის დამთავრდება ეს, როდის გავალთ, როდის შევძლებთ ჩვეულებრივად დაუბრუნდეთ ჩვენს ყოველდღიურ ყოფას, მე მინდა ხაზგასმით აქ გავაკეთო მინიშნება. სწორედ ეს ქმნის შფოთვას. ბავშვიც, დასრულიც, ნებისმიერი ასაკის ადამიანიც განიცდი შფოთვას. ჩემი ჩათვლით, მეც განვიცდი შფოთვას, როდესაც მე კარგავ მოცემულ მომენტს და როდესაც ჩემი გონება გადადის სამომავლოდ აქტუალურ საკითხებზე. და ამ შემთხვევაში, რაც თქვენ კითხვაში ჟღერდა, ბავშვი გადაიჭრება მომავალში და იყურება თავის პერსპექტივაში, როდემდე უნდა ვიყო მე სახლში გამოკეტილი. აი ამიტომ უნდა ვეცადოთ დავაბრუნოთ ის მოცემულ მომენტში და სწორედ ეს მოცემული მომენტი გავხადოთ მისთვის საინტერესო, მიმზიდველი, გავხადოთ მისთვის ცოცხალი და გარკვეული ხალისის და დადებითი ემოციების მომტანი, როგორც წინაზარიდან გამომდინარე უკვე დასრულთან ჰქონდა ეს რეკომენდაცია გახმოვანებული. შეიძლება ვკითხოთ, აბა, რა უფრო ახლა, რა უფრო გაგეხარდება, რომ ჩვენ ერთად ვუყუროთ რაიმე, თუ ვითამაშოთ რამე, თუ ვთქვათ, წავიკითხოთ რამე წიგნი, თუ გინდა რომ რაღაც გიამბო, თუ იქნებ გავიდეთ აივანზე და მოდი ფიზიკური ვარჯიშები ჩავატაროთ, იმიტომ რომ ბავშვია და ენერგია ბევრი აქვს და მესმის რომ კედელში მას ამ ენერგიის მოზღვევებაც არ მისცემს, ასე ვთქვათ, კარგად ყოფნის საშუალებას და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი და კიდევ დავამატებდი რომ ამ დროს რეკომენდირებულია ბავშვებს ძალიან უყვართ, როცა უფროსების საქმიანობაში არიან ჩართულნი. ამიტომ რასაც ჩვენ ვაკეთებთ, შევთავაზოთ და ვთხოვოთ მათ დახმარება, უთხრათ რომ მოდი, აი მოდი შენ ახლა ეს თეფში დადგი მაგიდაზე, ან გთხოვ მომაწოდო ეს სტაფილო, ან რაღაც ასეთი საკითხები, რაც მათ მნიშვნელობას, რაც მათ საქმეში ჩართულობის, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებას შეუქმნის და გაუაქტიურებს და ამით ერთობლივად, ერთად ყოფნით და ინტერაქციით, ან ურთიერთქმედებით მივეხმარებით ბავშვებს. დიდი მადლობა, მანიშნებენ რომ ზარია. გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით, დიახ. დიახ, გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა არქის. ალო. დიახ, გისმენთ, ქალბატონო, კარგად გმესმის თქვენი ხმა. არქის მესურეს, დიდი მადლობა. აი, იმიტომ რომ ამ ეს გადაცემა ძალიან აქტუალურია, მე ვფიქრობ, დაგვიანებულიც კია. მაგრამ ჯობს გვიანო, ხომ იცით? ქალბატონო თეა. დიახ, გისმენთ, ძალიან. ის რა ხდება? მე ინსულტი მაქვს გადატანილი. მესმის თქვენი. და არ მაქვს უფლება უყურო ტელევიზორს. დაუშვათ ემოციური ფილმი ან რაღაცა. და ხანგრძლივ ფილმებს არც უყურებ, მოკლე ფილმებს.
არ მაქვს საშუალება უყურო, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად ეს მოქმედებს ძალიან. Da tankide arts kitkhva kitkhva miqvarts arts kitkhva shemizlia imitoro eset mokmedes zalian khabatano me mesmis rom tken post insultis mdgomareobashi gtirdebat rekomendatsia rogor sheutqot tken tavs amdros kheli da me shemizlia tken fikrob praktikuli rekomendatsiebi mogatsodot akhla da tu tken am რეკომენდაციებს გამოიყენებთ. მე მაქვს დარწმუნება, რომ თქვენ უკეთ იქნებით, იმიტომ რომ ეს რეკომენდაციები მტკიცებით საფუძველს, კვლევით მტკიცებულებებს ემყარება. პირველი და რაც მნიშვნელოვანია, არა თუ კრიზისულ ვითარებაში, რომელშიაც ახლა მთელი სამყარო იმყოფება, არამედ ნებისმიერ ინსულტის შემდგომ მდგომარეობაში, ფუნქციების აღდგენის და გააქტიურებისათვის და საერთოდ ასე ვთქვათ, არა მხოლოდ ფსიქიკური და ემოციური მდგომარეობის, არამედ ფიზიკური სიჯანსაღის, ასე ვთქვათ, რეაბილიტაციის, ასე ვიტყვი, გავლისათვის რეკომენდირებულია სასიამოვნო მუსიკის მოსმენა. ეხლა მოდით მე გავამახვილებ ყურადღებას და არა მხოლოდ ინსულტის შემდგომ მდგომარეობაში, არამედ ყველა სხვა ადამიანებისთვისაც ალბათ დამხმარე იქნება იმაზე ხაზგასმა, რომ მუსიკას აქვს საოცარი გავლენა ჩვენს ორგანიზმზე. Ჩვენს ფსიქოფიზიკურ, ასე ვთქვათ, კონდიციაზე, მდგომარეობაზე და განსაკუთრებით ამ დროს მნიშვნელოვანია, რომ ის მუსიკა, რომელსაც ჩვენ ვაჟღერებთ, იყოს სასიამოვნოდ აღქმული ჩვენს მიერ. Ანუ აი ეს მუსიკალური აღქმა, მუსიკალური აპერცეფცია ძალიან ინდივიდუალური საკითხია და ამ მხრივ ზოგადი რეცეპტები, რომ კონკრეტულად რაღაც მუსიკალური ნაწარმოები შეიძლება ყველასთვის პანაცეა იყოს, აი ასეთ ცდის და შეცდომით ინდივიდუალურად გულისხმობ ასეთი ნაბიჯების გადადგმას, მე მარტივად გირჩევდით, გაიხსენეთ იგივე თქვენ ცხოვრებაში რა მუსიკის მოსმენა გიხაროდათ და ქსიამოვნებდათ, ახლა რა მუსიკალური ნაწარმოებები თუ სხვადასხვა მუსიკალური კომპოზიციები ქსიამოვნებთ. ერთის მხრივ მოდით დავყოთ, ანუ ეს ყველას ეხება, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ სარელაქსაციო მუსიკა, უამრავია ინტერნეტში, ქალბატონო, თუ თქვენ დაიხმართ, თუ თვითონ ვერ ოპერირებთ ინტერნეტში, ადვილად ახლა გააჩნია, არ ვიცი რა მდგომარეობაში იმყოფებით, დაიხმარეთ ვინმე, თქვენი ოჯახის წევრი, ვინც თქვენთან ერთად არის, რომ ერთის მხრივ შეგირჩიოთ და ესეთი ჩვენ მოსასმენი ნუსხა, ხო, პლეილისტი ქონდეთ, ერთის მხრივ სარელაქსაციო, სადაც თქვენ სხეულის მოდუნებას და სასიამოვნო ემოციების გამოწვევას ახთენთ რაღაც ლირიკული სარელაქსაციო მუსიკის ქვეშ, პირდაპირ შეგიძლიათ ჩაწეროთ ეს და იპოვნოთ ასეთი მუსიკა. ასევე თუ კი თქვენ ექიმი გირჩევთ რომელიმე ფუნქციების აღდგენაზე, ანუ გააქტიურებაზე ორიენტირებულ სავარჯიშოებს, აი გაცილებით უფრო სწრაფი ეფექტია თუ ჩვენ ამ დროს შესაბამისი რიტმული, ასე ვთქვათ, რიტმიკის მქონე მუსიკალურ ნაწარმოებების ქვეშ შევასრულებთ ამ სავარჯიშოებს. მე ეს ასევე მინდა გავაჟღერო ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, ყველა იმ მაყურებლისათვის, ვისაც ასევე ჯანსაღ ცხოვრებაზე უჭირავს გეზი და ვისაც ასევე თავის დღის განრიგში ფიზიკური ვარჯიშები აქვს. ანუ ართოთ აქ მუსიკა და რა თქმა უნდა შეიძლება რახან ქალბატონო თქვენ პოსტ ინსულტის მდგომარეობაში იმყოფებით, ხანმოკლე, მაგრამ ისეთი დადებითი ემოციების ხელშემწყობი შეიძლება რაღაცა ხანმოკლე მეტრაჟიანი ფილმები იყოს, კომედიური ან თქვათ ისეთი მსუბუქი რაღაც საყოფაცხოვრებო თემატიკის, ალბათ თქვენ ექიმთან შეთანხმებაში. მე მანიშნებენ, რომ ჩვენ გვაქვს ზარი, კიდევ ერთხელ გავაჟღერებ, რომ 2-40-91-92, ასევე 2-40-92-92 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი, დარეკეთ და დასვით კითხვები, რომელიც დაგეხმარებათ დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე ფსიქოლოგიური რეკომენდაციების საფუძველზე. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. საკუთარ თავს არ აკონტროლებ და სხვა ვილას არ ვიცი, თვითონთან გამყოლობისთვისა. თქვენ რა სიმჩნევით, როგორც პროფესიონალი?
დიდი მადლობა. ალბათ ვიტყოდი, რომ ეს და ყველა სხვა კრიზისული სიტუაცია ქმნის ფონს, რომელიც ჩვენი სუსტი მხარეების გააქტიურებას იწვევს. ანუ თუ კი ადამიანს ვთქვათ, აქვს ტენდენცია, რომ მოიხმაროს, ამ შემთხვევაში ალკოჰოლი იქნება, თამბაქო თუ სხვა რომელიმე მავნე ნივთიერებები ასევე, რომელიც ვთქვათ ჩვენ ჯანმრთელობას არც თუ ისე არათუ დადებით ზეგავლენის სახით არავითარ შედეგს არ გვაძლევს, არამედ პირიქით შეიძლება მავნეც მოქმედებდეს. და რატო ვამბობ ახლა ამას მე? იმიტომ რომ ჭარბი ან ბევრი ალკოჰოლის მოხმარება თავისთავად გვიქმნის ალკოჰოლიზაციის რისკს, მაგრამ დღეს თუ მოუსმენთ ჯანმრთელობის ასე ვთქვათ რეკომენდაციებს სამედიცინო სფეროდან გაჟღერებულს, ჩვენ ვიცით, რომ ალკოჰოლი იმუნიტეტის დაქვეითებას იწვევს, და ალკოჰოლის მოხმარება მაშინ, როცა ჩვენ უნდა ვიზრუნოთ პირიქით იმუნიტეტის გაზრდაზე და ამ მხრივ გაძლიერებაზე, უნდა აუცილებლად თვით დიალოგის რეჟიმში, თვით დიალოგის ფორმით ჩვენ თავს უნდა აუხსნათ. მე გირჩევდით, რომ აი ალკოჰოლის ამ შემთხვევაში კრიზისულ ვითარებაში და იქ სადაც იმუნიტეტის გაძლიერებაზე ზრუნვა გვჭირდება, მოიპოვოთ ეს ინფორმაცია, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ რამდენად ზიანს აყენებს იმუნიტეტის სფეროს ალკოჰოლის მოხმარება, რომ პირველ რიგში გაცნობიერდეს ეს ინტელექტუალურ დონეზე, რომ თქვენ შეიმეცნოთ რამდენად ზიანის მომტანია. თქვენ ფაქტიურად გამოგდით, რომ გინდათ განიტვირთოთ და თავიდან აიცილოთ დისკომფორტი, რომელიც ფოთვას მოაქვს, და სინამდვილეში უკუ ეფექტი და უკუ შედეგის მიმღებ რეზულტატზე გადიხართ. ანუ თქვენს ერთის მხრივ იმუნიტეტს აყენებთ დარტყმის ქვეშ, და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჭარბი მოხმარების, ასე ვთქვათ, რისკის წინაშე დგახართ, როგორც თქვენ ბძანეთ. მე ვფიქრობ, რომ ეს რომ ემოციურად მოხერხდეს და არამხოლოდ ინტელექტუალურ დონეზე დარჩეთ, რაც აი თეორეტიზაცია როგორც წესი და მხოლოდ კოგნიტური გააზრება არ გვაძლევს სათანადო შედეგს, ჩაეკითხეთ საკუთარ თავს, ვთქვათ, რა ქსიამოვნებთ, რა განიჭებთ სიამოვნებას გარდა ალკოჰოლის მიღებისა. იმიტომ რომ მესმის, რომ ფიზიკურ დონეზე ამ დროს ალკოჰოლი როგორც რელაქსაციის მომტანი, ოღონდ მცირე ოდენობით, მოქმედებს და ეტყობა ეს გიბიძგებთ თქვენ ალკოჰოლის მოხმარებისკენ. მაგრამ მოდი კითხეთ თქვენ თავს, ალკოჰოლის გარდა კიდე რა ქსიამოვნებთ, რა გამშვიდებთ, ხო? იგივე აი წინა ზარიდან გამომდინარე გავაჟღერე, სარელაქსაციო მუსიკა, სხეულის მოდუნება, რელაქსაციის სავარჯიშოები, რომელიც უხვად არის ინტერნეტში განთავსებული. დღეს საინფორმაციო ვაკუუმი არ გვაქვს არც ერთ თემასთან მიმართებით. შეიძლება ეს დაიხმაროთ და გარდა ამისა კიდევ ვთქვათ, ჩაანაცვლოთ ამ შემთხვევაში ალკოჰოლის ნაცვლად რაღაც სხვა აქტივობა იყოს, თქვა, სიამონების მომგრელი, და ეს მხოლოდ თქვენ არ გამოგადგებათ. მე ვფიქრობ, რომ მაყურებლებისთვის, შფოთვის განეიტრალებისთვის სასიამოვნო აქტივობაში აქ და ამჟამად ამ მომენტში ჩართვა და ხელის შეწყობა საკუთარი თავისთვის ყველასთვის იქნება ძალიან რეკომენდებული. ახლა ზარია კვლავ ეთერში, გისმენთ, მოგესალმებით. გამარჯობათ. ქალბატონ თეა, პირველ რიგში უდიდესი მადლობა ესეთი დახმარებისთვის, რაც დღეს არც ისე ხშირია. ძალიან დიდი მადლობა, უაღრესად ხიდდები, როდესაც გისმენ. მადლობთ. კითხვა რაში მდგომარეობს? იქით მე გახლავართ სამი შვილის დედა. დიახ. ხო, და საერთოდ ძალიან დიდ პასუხისგებლობას განვიცდი ისედაც ჩვეულებრივ წყნარ სიტუაციაში, თქვათ, როგორ გამოუკვებო ჩემი შვილები, როგორ დავიცვა მათი ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. და ეხლა შფოთვის კუთხით მე ვამჩნევ ჩემ თავს, რომ ძალიან მომემატა შფორმა კორონავირუსის პირობებში, თვითონ აი ჯანმრთელობის დაცვის კუთხითაც, იმიტომ რომ მე ერთი ადამიანი ვარ და რაღაცნაირად კარგავ ნელ-ნელა იმით, რომ თქვათ, ჯანდაცვის სისტემას აქვს იმდენი ძალა, რომ თქვათ, გვერდში დაგვიდგეს, ინდენად გლობალური სიტუაცია შეიქმნა, და ასევე
შორჭვეტელია ვარ საკმაოდ და ვაკვირდები რომ თითქოს 90-იანი წლები ბრუნდება ეკონომიკური კრიზისის თვალსაზრისით. ეხლა ამ წუთში კი ვერ ვგრძნობ ამას, მაგრამ ანუ თქვენ სამომავლო ეკონომიკური კრიზისის შესახებაც გაქვთ გარკვეული შფოთვითი აზრები, ხო? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მე მინდა მაყურებელს გაუზიარო, რომ ზუსტად დღეს ანამ გადაცემაში წამოვიდოდი, ვათვალიერებდი კვლევებს და ვნახე, რომ ამერიკელებს ერთ-ერთ ძალიან სოლიდურ კვლევით ორგანიზაციას Pew Research Center არის ასეთი, რომელსაც ჩაუტარებია კვლევა მარტის ბოლო პერიოდში, ანუ სუახალი კვლევა არის და გაარკვია, რომ ამერიკის მოსახლეობაში შფოთვითი მდგომარეობები 19%-ს აქვს აი ამ პერიოდში, მარტის დამლევია, ნაგულისხმები შეიძლება დღეს შეიცვალა კიდევ სურათი, მაგრამ ამ პერიოდში 19%-ში გამოვლინდა ეს შფოთვით მდგომარეობა და შეადარეს 2018 წლის კვლევას შფოთვის ასე ვთქვათ კოეფიციენტს, რომელიც მოსახლეობაში ეცადნენ რომ გაერკვიათ და მაშინ რა თქმა უნდა კორონასთან დაკავშირებული კრიზისი არ იყო და აღმოჩნდა რომ მაშინ 9% იყო, ახლა 19% და როგორ ფიქრობთ რას უკავშირდებოდა ფიქრისა და ასე ვთქვათ წუხილის თვალსაზრისით? რა თქმა უნდა უმუშევრობის, სამომავლო უმუშევრობის, სამომავლო ეკონომიკური კრიზისის თემას. აი პირდაპირ ეხმიანება ქალბატონო თქვენ ზარს ეს საკითხი და აქვე ვიტყვი, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ ჩვენ გავყვებით მომავალთან დაკავშირებული პერსპექტივების თემატიკას და დავიწყებთ ამაზე ფიქრს, ჩვენ აუცილებლად გამოვიწევთ შფოთვის მდგომარეობას არა მხოლოდ მსუბუქად, არამედ ფიზიკურ დონეზეც აუცილებლად ჩვენი სხეული რეაგირებს და მოგცემს ჩვენ ისეთ, ანუ აღიძრება ჩვენ სხეულში ისეთი ფიზიკური სიმპტომები, რომელიც არ გაგიკვირდეთ, რომ კორონავირუსის თამდებ სიმპტომატიკასაც კი დამიუახლოვდეს. და ამ შემთხვევაში მე მქონდა ერთ-ერთ ჩემს ლაივ ჩართვაში ამაზე აქცენტი გაკეთებული, რომ ის რომ კორონავირუს ახასიათებს სუნთქვის უკმარისობა, ადამიანებმა ხშირად გაიგეს ასე, რომ თუ კი სუნთქვის უკმარისობას განიცდიან, ამიტომ შეიძლება რისკ ჯგუფში არიან და შეიძლება კორონავირუსის სიმპტომებია. სინამდვილეში ეს ერთ-ერთი სიმპტომია, შეიძლება ვთქვათ იმ სინდრომის შემადგენელია, რომელიც არის მაღალი ტემპერატურა, ხველება, კი ბატონო სუნთქვის უკმარისობა იქნება თუ სახსრების შეგრძნებები, მაგრამ ცალკე სიმპტომი თავისთავად ვერ იქნება ამასთან გაიგივებული. რატო ვამბობ ახლა ამას და რატო უსვავ ხაზს? იმიტომ რომ ბევრს სწორედა ჩფოთვითი მდგომარეობები ეუფლება იმის გამო, რომ მათ აი თვით შთაგონებით და საკუთარი წარმოსახვით ექნებათ შთაბეჭდილება, თითქოს აი დადგა უკვე ეს საშინელი მდგომარეობა და მათაც ეს ვირუსი ასე ვთქვათ გამოუვლინდათ და ფიზიკური სიმპტომები ანიშნებთ. ანუ რაზედაც მე ახლა მინდა ხაზგასმა განმა ხორციელო, ის არის, რომ რამდენადაც თქვენ ხელ შეუწყობთ სამომავლო პრობლემებზე ფიქრს დღეს აქ და ამჟამად და ამ მოცემულ მომენტში, იმდენად თქვენ იქნებით საკუთარი შფოთვის ავტორი. ეხლა მე გავაჟღერებ მოკლედ, თუმცა ალბათ მიუბრუნდები ამ საკითხს ახლაც და შემდეგ გადაცემებშიც, რა გავაკეთოთ, რომ ჩვენ მოვახერხოთ მოცემულ მომენტში ყოფნა და არ ავყვეთ ან სამომავლო საფრთხეებს, რომელიც მათ შორის ეკონომიკურ კრიზის და სხვა და სხვა სამომავლო ასე ვთქვათ სირთულეებს უკავშირდება. დაუსვათ საკუთარ თავს კითხვა. პირდაპირ მინდა ფორმულის სახით მოგაწოდოთ. რა არის ჩემზე დამოკიდებული ამ ჩემთვის სამომავლო აქტუალობის საკითხზე, რა და რა არ არის ჩემზე დამოკიდებული? ანუ გლობალურად რა ეკონომიკური კრიზისი იქნება თუ არ იქნება, ამას მე და თქვენ ვერ ვაკონტროლებთ, მაგრამ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამისთვის, თითოეულ ჩვენგანს, რომ მაქსიმალურად მოვმართოთ ჩვენი ორგანიზმი
ორგანიზმი დავსახოთ მიზნები, ჩვენ რა ნაბიჯები გადავთქვათ, რა მცდელობები განვახორციელოთ, ერთი თუ არა სხვა მოიტანს ასე ვთქვათ შედეგს და ავიღოთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა, მხოლოდ ამით შეგვიძლია ჩვენ დაუკავშირდეთ იმ მომავალს, რომელზედაც წინასწარ წრეტის სახით ხშირად შედეგად მოაქვს შფოთვა. მე მესმის, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ადამიანი შორს მჭრეტელია თავისი ბუნებით და ეს ხშირად სწორედაც უკუ შედეგის მომტანია. მე კიდევ მანიშნებენ, რომ ჩვენ გვაქვს ზარი და ძალიან მიხარია, რომ ეს ზარები შემოდის, იმიტომ რომ მე ლექციურ რეჟიმში არ ვატარებ, ასე ვთქვათ, ამ გადაცემას. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ტელეფონის ნომერია 240-91-92, 240-92-92. დაგვიკავშირდით და ვეცდები მაქსიმალურად პრაქტიკული გამოყენების მქონე რეკომენდაციები მოგაწოდოთ. გისმენთ, თქვენ ხაზზე ხართ. გამარჯობებით. მოგესალმებით. მე მგონი პირდაპირ იმით რეკავრა, მე შფოთვები მაქვს, მე მგონი სამლებს უღებულო პარკინსონის სამლებს, ესე იგი ნაკომს და ეხლა ანტიპარკინს და მუდმივად მაქვს შფოთვები, მე მგონი ვერ ვიღებ წამას თავის დროზე, წელავ ამ განწყობას ველოდები რაღაც, ხოდა თუ არის რამე საშუალება და რა მიზეზია, თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ, რა მიზეზია რომ ვერ ვიღებ და გულისევა და რაღაც ცუდი განწყობები მეუფლება ამ წამალებზე. კი ბატონო, როგორც ჩანს ამ შემთხვევაში დიდი მადლობა ამ ზარისთვის. მე მინდა ვთქვა, აი თქვენი ზარი განვაზოგადო და იქ სადაც არის გარკვეული ორგანული დაავადება და ამ შემთხვევაში თქვენი დაავადების პირობებში, როდესაც თქვენ გაქვთ რეკომენდირებული, რომ ძალიან პუნქტუალურად მიიღოთ თქვენი სამედიცინო დანიშნულება, მოდით შევთანხმდეთ, რომ ამის განხორციელება ყოველ მიზეზ გარეშე არის აუცილებელი და მე მესმის, რომ იმ საინფორმაციო, ასე ვთქვათ, საინფორმაციო საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ გესმით, რომელიც შემოდის თქვენს აღქმაში, შეიძლება ეს თქვენ დამატებით კიდევ მღელვარების მდგომარეობაში გამყოფებთ და რაღაცნაირად გაგდებთ კალაპოტიდან. მოდით ბატონო ჩემო, კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ შეუწყეთ თქვენ თავს ხელი, არ მოუსმინოთ ამ ინფორმაციას ერთ ჯერადი გამოყენების გარდა. ორჯერაც კი არ მოუსმინოთ, ერთხელ იყოს ეს ამ ინფორმაციის მიღება, აღქმა და ამ დროს ძალიან გთხოვთ, რომ თქვენთვის ყველაზე სანდო საყვარელ ადამიანს გაუზიაროთ, რომ აი ემოციური განტვირთვა მოხდეს ამ დროს, გაზიარება, ამის ვერბალიზაცია, ანუ გახმოვანება და სიტყვებად ქცევა იმ ემოციებისა, რომელიც ჩვენ რაღაც მოცემულ სიტუაციაში, მოცემულ საკითხებთან, საჭირბოროტო საკითხებთან თან დაკავშირებით ემოციურად გვაქვს ხოლმე, აი განტვირთვის ყველაზე, ასე თქვი, პირველადი დახმარება და პირველადი, ასე ვთქვათ, ყველაზე სასწრაფო შეიძლება ვთქვათ დახმარების გაწევა შეგვიძლია მაშინ, როდესაც ჩვენ ვაზიარებთ ამას, ვახმოვანებთ, უყვებით ჩვენს კეთილის მყოფელს და როდესაც ის გვისმენს გაგებით, როდესაც ის იღებს ჩვენს გულის ტკივილს, ჩვენს გარკვეულ ვთქვათ შეიძლება წუხილს და იმ ემოციებს, რომელთაც დამუხტულია ჩვენი აზროვნება იმ წუთში, რაც აი ამ საკითხებს უკავშირდება ხოლმე, აი ეს არის პირველადი დახმარება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ. მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან გაზრდის შფოთვის ინტენსიობას, ანუ შფოთვის სიძლიერეს, თუ კი ჩვენ ამას გადავაქცევთ უბრალოდ ისეთ მარტივ, ყოველდღიურ, ყოველწამიერ ხერხად, რომ ჩვენ უსმინოთ, ასე ვთქვათ, რაღაცა ნეგატიურ ინფორმაციას და მერე დაურეკოთ, თუ ვესაუბროთ ჩვენ გვერდზე მყოფებს და ვაივიშის სახით გაუზიაროთ, რომ უჰუჰუ, რა საშინელება ხდება აგერ, ვთქვათ, შტატებში უკვე ამდენია, იტალიაში იმდენი და ესპანეთში ასეთი და ასეთი რაოდენობა, ის რასაც ჩვენ CNN-ი, BBC-ი, ის გლობალური ძალიან მაღალი რეპუტაციის მქონე საინფორმაციო
მოდიოც ყაროები გვატდიან, იცით რა ვითარებაში ვართ, რომ მარტო ჩვენი კონკრეტული გასაჭირი კი არა, ადამიანი ემპათიურია, თანაგრძნობის მქონე ცოცხალი არსებაა და ჩვენ განვიცდით იმ ქვეყნების და იმ ადამიანების მდგომარეობას, რომლის შესახებაც ჩვენ ვიღებთ ამ ინფორმაციას, მაგრამ აქ უნდა ვკითხოთ ჩვენ თავს, მე ამ ფორმულას მრავალგზის გავიმეორებ, ფორმულას რა თქმა უნდა ბჭყალებში და გადატანით იმ მნიშვნელობით, რომ რა შემიძლია მე გავაკეთო, რა რითი დავეხმარო ამ შემთხვევაში ამერიკელს, ფრანგს, იტალიელს თუ ესპანელს, რითი შემიძლია მე გაუწიო დახმარება მათ. და მაშინ ალბათ მოდის შინაგანი პასუხი, რომ მე შემიძლია ჩემ ირგვლივ მყოფებს დავეხმარო იმითი, რომ რაღაც პოზიტივზე ვესაუბრო, გავაზიარო მათთან ეს რაღაცა პოზიტიური შევთავაზო, როგორც ერთობლივი აქტივობა, ან რაღაცა ჩემი პოზიტიური გამოცდილება გაუზიარო. აი, პოზიტივზე ორიენტირი არის საუკეთესო წამალი შფოთვის მოხსნის. და ვის რაში და რისგან შეგვიძლია ამ პოზიტიური ემოციის მიღება, ეს ძალიან ინდივიდუალურია და მე ნახევრად ხუმრობით, იმიტომ რომ პოზიტიური ნოტა მინდა შემოვიტანო ამ გადაცემაში, მოგცემდით საშინაო დავალებას, რომ თქვენ ყველა მიფიქროთ თითოულმა ჩვენმა მაყურებელმა თუ სმენელმა, რა შეიძლება მოიფიქროთ პოზიტიური თქვენი თავისთვის ყოველ მოცემულ მომენტში, რა შეიძლება შესთავაზოთ თქვენ იგრგვლივ მყოფთ ერთობლივი პოზიტიური ემოციური ფონის შექმნისათვის, და აი ეს არის ის, რაც საუკეთესო წამალს წარმოადგენს, თუმცა ის მედიკამენტები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, არის პუნქტუალურად მისაღები. კიდევ ერთი ზარის შესაძლებლობა გვაქვს და მერე მე შეჯამებაზე უნდა გავიდე და დაგემშვიდობებით, რა თქმა უნდა, ბოლოს შემდეგი ხვალინდელი 7 საათის გადაცემამდე. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში, ბრძანდებით. გამარჯობათ, ის მისწენიქვა. დიახ, გისმენთ, ყურადღებით მოკლედ დასვით კითხვა, რომ მოვასწრო პასუხის გაცემა. ამ მდგომარეობიდან გამომდინარე, სულ სიკვდილზე მეფიქრება. სამი წლის შვილი მყავს და მეშინია, რომ მასაც წლი არ დაემართოს. ვერაფრით უხერხებ ამაზრებს და არარჩევას მომცემდი. სამწუხაროა, რომ ისაკითხები, რომელზედაც ჩვენ არ გვაქვს პასუხი გაცემული, ან რაზედაც ჩვენ, ანუ ეს ვთქვათ, ისეთი თემატიკა, რომელიც პიროვნულად არ არის გადამუშავებული კრიზისულ სიტუაციებში, წამოყოფს ხოლმე თავს და ვთქვათ, ეს ეგზისტენციალური თემატიკა, სიკვდილ სიცოცხლე და მით უმეტეს, როცა სიკვდილიანობა მასე მოიმატა, ბუნებრივია გვიბიძგებს ასეთი ფიქრებისკენ. მე ძალიან მოკლედ მინდა შემოგთავაზოთ ამ ხრივ თქვენ თავთან კითხვის დასმა, რომ ეს მდგომარეობა ჩვენი ამ ქვეყნიდან გასვლა არაპროგნოზირებადია თავისი არსით. ჩვენ შეიძლება უმძიმესი ავადმყოფობიდანაც გამოვიდეთ, მაგრამ შეიძლება საერთოდ ჯანმრთელ ვითარებაშიც კი, ასე ვთქვათ, დავტოვოთ ეს წუთი სოფელი. და ვინაიდან ეს ის თემაა, რასაც ადამიანი თვითონ ნამდვილად ვერც კონტროლებს, ვერც მართავს და უნდა თუ არ უნდა ამ, ასე ვთქვათ, ჟამის და ამ წუთის გათვლა, მოახლოება თუ გადავადება ჩვენ ხელთ არ არის, აი ამ ხრივ ეცადეთ გაიაზროთ, რომ რის მომცემი ამაზე ფიქრი, რამდენად ეს საერთოდ რაიმე, ასე ვთქვათ, შედეგის მომტანია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, გავიაზროთ და გადაწყვეტილებების სახით მივიღოთ, ანუ პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენ თავზე მხოლოდ იმ საკითხებზე, რაც ჩვენ ხელთ არის, რაც ჩვენი ნებელობის და არჩევანის თავისუფლების საკითხია. მე ამ გადავალ ახლა ძალიან მცირე შეჯამებაზე, ვინაიდან უკვე ჩვენი დრო იწურება, და ვიტყვი, რომ მოდით დღეს შევთანხმდეთ, გარდა იმ პოზიტივების ძიებისა, რომელიც თითოეულს ინდივიდუალურად შეგვიძლია მოვიძიოთ და გავიხალისოთ, გარკვეულად ჩვენ გავხდეთ ავტორები ჩვენ თავზე და ჩვენ ირგვლივ მყოფებზე ზრუნვის და აი ამ პოზიტივის შემოტანის, მოდით ისევ და ისევ მთავარ ფსიქოლოგიურ ფორმულას შემოგთავაზებთ, რომელიც ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, მიგნებაა, რომ დავყოთ ყველა ჩვენი აქტუალური საკითხი და საზრუნავი, რა არის ჩვენზე დამოკიდებული და რა არა, და ის, რაც არ არის, ამის გაცნობიერებით ვეცადოთ, გავცეთ ჩვენ თავს პასუხი ამ შინაგან დიალოგში, დაუსვათ ამას წერტილი და ჩავერთოთ მოცემულ მომენტში, ჩავერთოთ იმ აქტუალურ პოზიტიურ აქტივობებზე, რომელიც ჩვენ
აუცილებელია რომ ვიპოვოთ, ვინც ეძებს, ის აუცილებლად პოვებს და მაძიებელი აუცილებლად იპოვნის თავის საძიებელს. მინდა ვთქვა რომ ხვალინდელი ჩვენი თემა იქნება უძილობა პირდაპირ ებმის ჩვენ დღევანდელ თემატიკაში ფოთვის თემას და მინდა გითხრათ რომ პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ პრაქტიკული რეკომენდაციების მიღება დაგვიმეგობრდით Facebook გვერდზე ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად და გვისმინეთ ყოველდღე 7 საათზე საქართველოს რადიოს ეთერში გვიყურეთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე ერთი TVG ასევე Facebook და YouTube არხებზე და გაიარეთ ფსიქოლოგიური კონსულტაცია სახლიდან გაუსვლელად. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გემშვიდობებით ყველამდე.